ჩხილაძე გაგაცნობთ, მთავარი პროკურატურა სასამართლოს შუამდგომლობით მიმართავს და იუსტიციის ყოფილი მინისტრის ზურაბ ადეიშვილის მიმართ პატიმრობის შეფარდებას მოითხოვს. პატიმრობის გარდა ადეიშვილისთვის სამი დიპლომატიური და საქართველოს მოქალაქის პასპორტის მოქმედების შეჩერებასაც მოითხოვენ. თემას ნათია ორველაშვილი გააგრძელებს პირდაპირ ეთერში. ნათია, რატომ ითხოვს პროკურატურა აღკვეთის ღონისძიების შეფარდებას? Прокуратурის არგუმენტი ასეთია: ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრეცედენტული სამართლით დადგენილია ის საფუძვლები, რომლითაც შეიძლება გამართლდეს პირისთვის პატიმრობის შეფარდება. ბრალდებულის მიმალვა და მის მიერ მართლმსაჯულების განხორციელებისთვის ხელის შეშლა, მტკიცებულებათა მოპოვებისთვის ხელის შეშლა და ახალი დანაშაულის ჩადენა. უწყებაში აცხადებენ, რომ ზურაბ ადეიშვილის შემთხვევაში სახეზია სამივე საფუძველი. რაც შეეხება საქმეს, რომლის გამოც ყოფილ მინისტრს ბრალი წარედგინა, გამოძიების ინფორმაციით ადეიშვილმა სექტემბრის დასაწყისში შეიტყო, რომ ციხეში გადაღებული სკანდალური კადრები საჯარო გახდებოდა, რის შემდეგაც მან დაგეგმა მტკიცებულებათა ფალსიფიკაცია. სასჯელ აღსრულების სამინისტროს თანამშრომლებს უნდა ეცემათ პატიმრები და გადაეღოთ ეს პროცესი. გადაღებული მასალა კი უნდა გავრცელებულიყო როგორც ქართული ოცნების დაკვეთა. Თავარი პროკურატურა იუსტიციის ყოფილი მინისტრისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებას მოითხოვს. უწყებამ შესაბამისი შუამდგომლობით საქალაქო სასამართლოს უკვე მიმართა. საქმე ეხება ეგრეთ წოდებულ ციხის სკანდალს, რომლის ორგანიზატორადაც ზურაბ ადეიშვილი პროკურატურამ 29 დეკემბერს დაასახელა. განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შესახებ სისხლის სამართლის საქმეზე მტკიცებულების ფალსიფიკაცია და დანაშაულთა პროვოკაციის ორგანიზება. ამ ბრალდებით იძებნება ყოფილი მაღალჩინოსანი. პროკურატურის განცხადებაში ვკითხულობ. Თავარი პროკურატურა სასამართლოში ზურაბ ადეიშვილისთვის პატიმრობის შეფარდებას ზურაბ ადეიშვილის სახელზე გაცემული სამი დიპლომატიური პასპორტის და ზურაბ ადეიშვილის სახელზე გაცემული საქართველოს მოქალაქის პასპორტის მოქმედების შეჩერებას ითხოვს. პროკურატურა მოითხოვს სასამართლომ ბრალდებულ ზურაბ ადეიშვილის მიმართ აღკვეთი ღონისძიების შერჩევისას მხედველობაში მიიღოს მის მიერ ჩადენილი დანაშაულისა და ბრალდების განსაკუთრებული სიმძიმე და სახელმწიფო საერთაშორისო ვალდებულებები, რომლებიც საქართველომ იკისრა წამებისა და არაადამიანური ან დამამცირებელი მოპყრობის აღკვეთის თაობაზე, გაერთიანებული ერების ორგანიზაციისა და სტრასბურგის აქტებით. Თავარი პროკურატურის ინფორმაციით, ზურაბ ადეიშვილისთვის ცნობილია, რომ მის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა მიმდინარეობს. მის ადვოკატებს გადაეცათ დადგენილება ადეიშვილის ბრალდების შესახებ, თუმცა ის გამოძიებასთან თანამშრომლობას თავს არიდებს. მისი ადგილსამყოფელი უცნობია, როგორც მისი მეზობლებისთვის, ასევე მისი მამისთვის, შალვა ადეიშვილისთვის. 28 დეკემბერს პროკურატურამ სპეციალური შეტყობინება გაუგზავნა, როგორც ესე იგი ზურაბ ადეიშვილის მამის ოჯახს, ასევე მისული იყო ადგილზე, მის რეგისტრირებულ მისამართზე, მაგრამ მისი ადგილსამყოფელი დღეისათვის უცნობია. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ინფორმაციით, ზურაბ ადეიშვილმა საქართველოს საზღვარი დიპლომატიური პასპორტის გამოყენებით 2 ოქტომბერს გადაკვეთა და დღემდე ქვეყანაში არ დაბრუნებულა. ნაციონალური მოძრაობის წევრებს ყოფილი თანაგუნდელის გაუჩინარების მიზეზებზე საუბარი არ სურთ. ზურაბ ადეიშვილი 4 პასპორტის მფლობელია, აქედან 3 დიპლომატიური. პრეზიდენტის 12 ოქტომბრის ბრძანებულებით დიპლომატიური პასპორტით სარგებლობის უფლება ზოგიერთ პირს თანამდებობიდან გათავისუფლების ან უფლებამოსილების ვადის გასვლიდან 1 წლის განმავლობაში შეუნარჩუნდა. ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართეთ კითხვით, არის თუ არა შესაძლებელი ზურაბ ადეიშვილის დიპლომატიური პასპორტების მოქმედების შეჩერება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე. შეგვიძლია მოვისმინოთ საკონსულო დეპარტამენტის ხელმძღვანელის პასუხი. ეს პასპორტებს უნდა გაუვიდეს მოქმედებისვადა და მეორე უნდა შევიდეს ცვლილება აი ამ პრეზიდენტის მიერ დამტკიცებულ სამსახურებრივი სარგებლობის შესახებ დებულებაში, ან ეს თვითონ პრეზიდენტის მიერ უნდა მოხდეს სამცვლელების ინიციირება. სამინისტროს იურიდიულად ამ შემთხვევაში და სამართლებრივად პრეზიდენტის გაბრძანებულებაზე მდგომია, არ გააჩნია უფლებამოსილება, რომ მოხდეს სამცვლელების ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ შეცვლა. ზურაბ ადეიშვილთან კითხვები შინაგან საქმეთა სამინისტროს ანტიკორუფციულ დეპარტამენტსაც აქვს. საქმე ეხება ბანკ ქართულს. სამინისტროს ინფორმაციით, უწყებამ ორგანიზებულ დანაშაულებრივი სქემა გაშიფრა, რომელიც მიზნად ისახავდა სააქციო საზოგადოება ბანკი ქართულს გაკოტრებას. ამ საკითხთან დაკავშირებით ყოფილი მინისტრი მოწმის სახით დაკითხვაზეც იყო დაბარებული, თუმცა ის უწყებაში არ გამოცხადებულა. და სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია სოციალური ქსელების მეშვეობით, რომ იუსტიციის ყოფილმა მინისტრმა ზურაბ ადეიშვილმა ბელგიის სახელმწიფოს მიმართა პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნით და როგორც სოციალურ ქსელებში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, მან თანხმობაც მიიღო უკვე ამ საკითხზე, თუმცა ამ ინფორმაციას ჯერჯერობით ვერ ადასტურებენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში.